წინ 9 დღეა რთული იქნება. იცით რა არის რთული არის სახელმწიფოს წელში გამართვა. ადვილი საქმე არ არის. ადვილი არის იქცეოდე ისე როგორც იქცევა გობახიძე, ივანიშვილი, კალაძე, ღარიბაშვილი და სხვები. ეს ადვილია. რთული არის ბრძოლა ამ ქვეყნის მომავლისთვის. ეს არ არის ადვილი, არ დაგიმალოთ. ლანგარზე ოლიგარქი არ მოგართობს შენ გამარჯვებას. გამარჯვება არ მოიპოვება მხოლოდ საუბრით საეთერო სტუდიებში. ამობჩეველმა ხარდაჭერმა უნდა დაინახოს ამ ქვეყნის სასარგებლოდ მომართულ მოქალაქე, ვისაც სულება უნდა. უნდა დაინახოს, რომ პოლიტიკოსები მზად არიან თავდადებისთვის. ამაში გულწრფელი ვარ და ეს იქნება კენჭის ხა, სადაც პარტიები კი ვერ მოიპოვებენ გამარჯვებას. ერი გაიმარჯოს და 2 ოქტომბერი მჯერა, როგორც არასოდეს იქნება ისტორიული თარიღი. მაგრამ ეხა თუ ღარიბაშვილ კობახიძეს და ივანიშვილს მართლაც ჯერა ან დააჯერეს, რომ მათ შეუძლიათ კურსი შეცვალონ და საუკუნეების განმავლობაში ჩვენი წინაპრები რისთვისაც იბრძოდნენ, ეს ყველაფერი წყალში გადაიყაროს, მათი დაღვრული სისხლი, მათი დაღვრული ოფლი თითქოს არ ყოფილა, ნუ ძალიან დიდ შეცდომაში შეუყვანიათ ისინი და ჩანს, რომ არიან შეყვანილი დიდ შეცდომაში, ეშინიათ უბრალოდ ხილების. რატო იცევიან ასე ისეთ ეშინიათ ხილების? ეშინიათ საჯაროობის. იციან, როგორც კი არ ექნებიან ხელისუფლებაში, ყველაფერი დღის სინათლეს იხილავს, მთელი მათი აქტები დანაშაულებებისა გამოვა სხვადასხვა ეთერებში, ნათელი მოეფინება ვინ რამ დენ მილიონ ლარს იპარავდა, ის გამოარიზრებოდა პენსია, რატომ ძავარდობდნენ, რატომ ურტყამდნენ ადამიანის თავებში შიშისგან, ჩემოსო შიშისგან. როდესაც ადამიანები ხვდებიან, რომ ვერ არწმუნებენ ამორჩევოს, იმაში რომ ხარდაჭერი გახდეს მათი ან არ დაკარგონ ხარდაჭერი, გადადიან შანტაჟზე, გადადიან მუქარაზე და ძალადობაზე. და ასეთი რეჟიმი მე რამდენიმე მახსოვს უახლოეს დასრულში. და ერთი ასეთი იყო ასლან აბაშიძეს რეჟიმი. და როგორ დაასრულა, ისე ძალიან კარგად მახსოვს. კი ბატონო, წამდღეში ვერ იქნება ბიძინა ივანიშვილი. წამდღეში ვნახოთ არჩევნების შედეგი. მადლობა ნიკა მელიას იმისთვის, რომ ამ რთული დღის შემდგომ კითხვებზე პასუხებს გვაძლევდა.